მე ვარ ანა ჭყონია, ერთ-ერთი მოხალისე. ეს არის ფალიაშვილის 60 ნომერი, სადაც არის ერთ-ერთი პუნქტი, სადაც გროვდება ჰუმანიტარული დახმარება ჩვენი უკრაინელი მეგობრებისთვის. მე მეზობელი ვარ, აქ ვცხოვრობ და უკვე მე-3 დღეა. ხალხს მოაქვს აი აურაცხელი რაოდენობით ასაცმელი, საბავშვო საკვები, პამპერსი, რა ვიცი, ყველაფერი და ჩვენ მაქსიმალურად აი ქართველები, უკრაინელები, რუსები ერთად გავართ და ამ ყველაფერს ვახარისხებთ, რაც შეიძლება სწრაფად რომ მოხდეს და სწრაფად რომ გაეგზავნოთ, მეტი ვერაფრის არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია ჩვენი ხელებით უბრალო მოქალაქეებს. მე ვარ დედა და ვარ ბებია და რატომ ვარ აქ? იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობ დავეხმაროთ ჩვენნაირ დედებს, ბებიებს, არა მარტო ფიზიკურად, არამედ მორალურადაც და ყველანაირად. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენმა შვილებმაც იცოდნენ, ანუ რა ასაკისაც არ უნდა იყვნენ, რა ხდება დღეს უკრაინაში და გაიაზრონეს რაღაც პასუხისგებლობა, მინდა რომ ჩვენ შვილთან ერთად დავეხმარ მოხალისეებს, რომ შევფუთოთ, ანუ ის ჰუმანიტარული დახმარება რაც აქ გროვდება, გადარიცხვითაც ვცდილობთ, ანუ რაც შეგვიძლია, მაგრამ მგონია რომ აი ეს ფიზიკური ჩართულობა, ანუ ჩვენთვისაც კარგია ალბათ, რომ რაღაცნაირად ვიგრძნოთ თავი, რომ თითქოს რაღაცას ვაკეთებთ. ძალიან ცირეც, მაგრამ მაინც. შიდა ბალკანეს და მინდა ყოლაბოში. კარგათი ცხოვრობ და რაც ამდესაც ცხოვრობ, მინდა ყოლაბოში სიხარულით და სიკეთით. ნუ ეს ყველაზე მცირეა ისი გაკეთებით შეგვიძლია ახლა ამ თუთას უკრაინისაც. ხარდაჭერა ჭირდება ყველანაირი, ყველა ფორმით, ეს არის ფინანსური, მატერიალური, მორალური. სამხედროს ვარა ჩვენზე არ არის სამცხოვრებ ეს დამოკიდებული ამ თუთას რა. რეალურად ახლა უკრაინაში ჩვენი ბედი წდება, იმიტომ რომ ორ დღეში რომ დაეთმოთ უკრაინა, უკრაინელებს, ანუ თავისი ქვეყანა გადაეცათ რუსეთისთვის, ჩვენ გამქრალები ვიყავით იმავე საღამოში. შემეთქვიდაში აღარი არსება საქართველოს, მაგრამ ამ ადამიანებმა თავიანთი სისხლის, თავიანთი ბრძოლის ფასად, ოფლისერმლების და თავისი ახლობლების ცხოვრების ფასად ჩვენი თავისუფლებისთვისაც იბრძოლეს. ძალიან ცირია ეს დახმარება, მაგრამ ეს უფრო დეკლარაცია ჩვენი სურვილის, რა, ჩვენი თანადგომის განცხადება. Я народилася в Україні, я Юля Давиденко. Доброго дня, шира та люба Україна. Ми разом, усі разом, і ми переможемо.